ბატონი ფრიდო. ეხლა ჩვენ თავს ნუ ვიტყუებთ. რატომ? იმიტომ რომ ყველამ ყველაფერი ვიცი და გასაგებია. სადაც ასეთი კანონი მიღებულია, იმ ქვეყნებში ფერადი რევოლუციები არ იქნება. ეს კანონი რომ მიღებული ყოფილიყო 2003 წლამდე, 2003 წელს შეიძლება და ფერადი რევოლუცია არ ყოფილიყო. და ეხლა ეს კანონი ჭირდებათ იმისათვის, რომ მოხდეს მეორეჯერ საქართველოში ფერადი რევოლუცია. და აქედან გამომდინარე, არავითარ შემთხვევაში არავის არ აინტერესებს აქ არცეთი მუხლი, აქ აინტერესებს კანონის არსებობა და ან არარსებობა. და დავალება აქვს, ეხლა ასეთ სცენას ვხედავთ, რომ ანეკდოტურია რა, ვიტყუებ თავს, ას სულ სხვა რაღაცა, აქ უნდათ ფერადი რევოლუცია. და ანეკდოტი მახსენდება, კაცა კითხები, ეგ ფული საიდან მოიტანეო? კარადიდანო უთხრა. კარადაში ვინ ჩადო? მე ჩავდებიო. შენ საიდან აიღეო? კარადიდანო. აი ეგ არის.